Orbelianobis sasakhleshi sakartvelos prezidenti dges Evrokavshiris 27-ve sakhmtsipos elchtan 1 saatis ganmolobashi martavda molaparakebebs. Ratom daibara Salome Zurabishvilma diplomatiuri korpusi da ra sakitkhebze mzhelobnen dakhurul kars miqma amaze ofitsialuri ganmateba artsert mkhares gauketebia, tumtsa aktivurat vrtseldeba informatsia rom kveqnis mtavar sardaltan diplomatebi kartuli otsnebis mier daqebul impeachments ganikhilavnen. Soret dges gashgherda pirvalat rom sakartvelos prezidenti shesazlo impeachmentistvis emzadeba da rom mas ukve aqs tsinastar shemushavebuli gegma, ras gaagetebs aseti ssenaris gamitarebis shemtkhovashi. Rogor vitardeboda mteli dges ganmalobashi moulenebi prezidentis rezidentsiastan da ra gegma aqs Salome Zurabishvilis. Amis shesakheb Natali Jakhutashvili isaobrebs, romelits pirdapir etershi gvirtsdeba. Orbelianobis sasakhleshi dges moulodnela chainishna elchebis shekhvedra sakartvelos prezidenttan diplomatiuri korpusis sruli shemadgenlobit zustat 1 saatis ganmalobashi martavda molaparakebebs Salome Zurabishvilitan dakhurul kars miqma ofitsialuri tsnobebi ar gavrtselebula tu ratom daibara sakartvelos prezidentma sastrapo tsesit elchebi atonelis rezidentsiashi tumtsa aktivurat vrtseldeba tsnobebi imis shesakheb rom kveqnis mtavar sardali da elchebi დახურულ ფორმატში განიხილავდნენ ქართული ოცნების მიერ წამოწყებულ იმპიჩმენტს, რადგან ჩვენი ინფორმაციით Salome Zurabishvili უკვე ემზადება მოსალოდნელი იმპიჩმენტისთვის, ვიდრე ის დიპლომატიურ კორპუსზე შეხვდებოდა. მან აუდიენციები გამართა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებთან, პირისპირ შეხვდა ნაციონალური მოძრაობის წევრს, ასევე ალეკო ელისაშვილს და შეხვედრის დასრულების შემდეგ პოლიტიკოსებმა გააჟღერეს, თუ რა გზავნილები ჰქონდა ათონელის რეზიდენციაში საქართველოს prezident dar ras pikrobs is kartuli otsnebis mier gadadgul nabijebtan dakavshirebit rogorc irkveva kveqnis mtavar sardali ar gamoritskhavs rom khelisupleba mis shesadzloa gadaaqenos mas aqs ukve shemushavebuli sakutari samokmedo gegma tu ras gaaketebs tu scenari ase ganvitardeba tumtsa jerjerobi dghiat tavat prezidenti amaze ar saubrobs amastan ertat opozitsiashi atskhadeben rom ert-erti mtavari gantsakhilveli tema ukavshirdeba chveni kveqnis ევროინტეგრაციას კანდიდატის სტატუსის მინიჭების პერსპექტივებს და მათი განცხადებით დღეს ქვეყნის მთავარსარდლის მთავარი ამოცანაა რომ საქართველო გახდეს ერთხელ და სამუდამოდ ევროპული ოჯახის წევრი და წლის ბოლოს უპირველეს ყოვლისა ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი რაც შეეხება მოსალოდნელ იმპიჩმენტს ოპოზიციაში კატეგორიულად აფიქსირებენ საკუთარ პოზიციას მათ შორის ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ რომ მინიმალურია იმის შანსი რომ პარტიიდან ვინმემ შეიცვალოს პოზიცია და გაურიგდეს ხელისუფლებას დღეს მაგალითად ანა წითლიძე მტკიცებით ამბობდა რომ მისი პარტიიდან არავინ გაიყიდება და არავინ გაილაშქრებს საქართველოს პრეზიდენტის წინააღმდეგ თუმცა ზოგიერთი ოპოზიციური პარტია სკეპტიკურად უყურებს ნაციონალური მოძრაობის განცხადებებს ოპოზიციის ნაწილი მიიჩნევს რომ იმის შანსი არსებობს რომ ქართულმა ოცნებამ გადმოიბიროს ნაციონალური მოძრაობის რომელიმე დეპუტატი ამის საპასუხოდ კი ანა წითლიძე ინიციატივით გამოდის რომ კენჭისყრის დღეს არც ერთი ოპოზიციონერი დეპუტატი არ შევიდეს სხდომათა დარბაში იმისათვის რომ შემდგომ უკვე სპეკულაციებს ადგილი არ ჰქონდეს. Მე შემიძლია ვთქვა ერთი რაღაცა. ჩვენი პოზიცია იმპიჩმენტთან დაკავშირებით არის ეს, რაც არის, რომ ჩვენ ხარს არ ვიჭერთ. უფრო მეტი რომ დავაზღვიოთ ალბათ იმპიჩმენტის საკითხი, ჩვენ შეგვიძლია ვქნათ ძალიან მარტივი რაღაცა. ხალხო, არის ის, რომ როდესაც იმპიჩმენტის საკითხი და დადგება კენჭისყრაზე პარლამენტში, არც ერთი ოპოზიციის წევრი უბრალოდ არ უნდა შევიდეს სასესიო დარბაზში და ამით გამორიცხოს ყველანაირი აბსოლუტურად სპეკულაცია, თორე აბა ბოიკოტთან დაკავშირებით მე ისე კარგად მახსოვს ბატონი ელისაშვილი გაყიდული როგორც დაგიბარებია. ვისაუბრეთ იმპიჩმენტთან დაკავშირებით, მოსალოდნელ იმპიჩმენტთან დაკავშირებით პრეზიდენტის მინდა გითხრათ რომ თავად პრეზიდენტი ამას არ გამორიცხავს და სავსებით რეალურად მიიჩნევს რომ ეს შეიძლება მოხდეს. შემდეგ რა უნდა გააკეთოს, ამაზეც ნაფიქრია კაშკარად და ეს ასე ამონა მოსასმენი იყო. სულ მაწამონ და სული ამომხადონ მაინც არ დაუჭერთ იმპიჩმენტს ხარს. მაგრამ გამოცდილებიდან გამომდინარე თქო, ვამბობ დარწმუნებული ვარ, რომ ფრიდონინჯიამ ხარს დაუჭერს და ნაციონალურ მოძრაობამ თუ ვინმე დაუჭერს ნაციონალურ მოძრაობას. ქართულ ოცნებას თუ აქვს რამე მოლაპარაკებები ვინმეს და პარლამენტში რომ შეკრიბოს საკმარისი ხმები იმისთვის რომ იმპიჩმენტის პროცედურა ბოლომდე მიიყვანოს, ნუ უნდა გვესმოდეს რომ მაშინ საქმე გვექნება პირდაპირ კორუფციულ გარიგებასთან, ყიდვასთან ხმების, იმიტომ რომ არანაირი სხვა გზა არ არსებობს ქართულ ოცნებისთვის და ის ხალხი მის ხარს დაუჭერს იმპიჩმენტის, პრეზიდენტის იმპიჩმენტს, საბოლოოდ
ასე ვთქვათ, გაფორმდება არამხოლოდ როგორც ქართული უცნების რეალურად მოკავშირე, არამედ ასევე მეკრთამე. ნამდვილად არ გამოვრიცხავთ, რომ ნაციონალურ მოძრაობაში აღმოჩნდნენ დეპუტატები, სულ 10-12 დეპუტატია საჭირო, რომლებმაც მხარი დაუჭირონ ქართული უცნების ამ გადაწყვეტილებას, მამნებლურ გადაწყვეტილებას და კიდევ ერთხელ დადასტურდეს მათი ალიანსი და ერთობლივად გადააყენონ სალომე ზურაბიშვილი. საქართველოში ვიზიტის შემდეგ დღეს ევროკავშირის ოფიციალურ ვებგვერდზე განცხადება გააცელა ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა ჟოზეფ ბორელმა, რომელსაც საკმაოდ მწვავე გზავნილები ჰქონდა მართველი პარტიის მიმართ. ის არ მორიდებია ქართული ოცნების გაკრიტიკებას და კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნა, რომ ამ დროისთვის ხელისუფლებამ 12 რეკომენდაციიდან სრულად მხოლოდ 3 შეასრულა. ამასთან ერთად ის ხაზს უსვამს ქართული ოცნების მიერ წამოწყებულ იმპიჩმენტს, უარყოფითად აფასებს ქართული ოცნების ამქმედებებს და პირდაპირ მოურიდებლად ამბობს, რომ ეს ყველაფერი პოლარიზაციას კიდევ უფრო მეტად გააღრმავებს. თუმცა ჟოზეფ ბორელის ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენლის გზავნილები დღეს ქართულ ოცნებას არ მოეწონა. ხელისუფლების წარმომადგენლები ერთდროულად თავდაცვისა და თავდასხმის რეჟიმზე იყვნენ გადასულები. ისინი უპირისპირდებოდნენ საქართველოს პრეზიდენტიდან დაწყებული ჩვენი დასავლელი პარტნიორებით დასრულებული აბსოლუტურად ყველას და ირაკლი კობახიძე მაგალითად ამბობდა, რომ საქართველოს კონსტიტუციის დარღვევის გამო გამორიცხულია ხელისუფლებამ იმპიჩმენტის პროცედურა შეაჩეროს. საქართველოს ევროპულ გზაზე ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ძლიერი პოლიტიკური პოლარიზაცია. პრეზიდენტ ზურაბიშვილის წინააღმდეგ იმპიჩმენტის პროცედურის დაწყებამ კიდევ უფრო გაზარდა ეს კონტრპროდუქტიული პოლარიზაცია. წუხვარ საქართველოსა და რუსეთს შორის პირდაპირი ფრენების აღდგენის გამო, რამაც თბილისი რუსების ევროპაში შეყვანის ჰაბათ აქცია. ბორელის გაფრთხილების მიუხედავად იმპიჩმენტზე მუშაობას განაგრძობთ პრეზიდენტის გაფრთხილება რას ქვია კაცო? ადამიანმა უხეშად დაარღვია კონსტიტუცია, ჩვენი ვალდებულებაა დავიცვათ კონსტიტუცია. და ხო გამიმერებს. იმპიჩმენტის საკითხი არის აღზრული, დღეს ოფიციალურად შევიდა დოკუმენტაცია საკონსტიტუციო სასამართლოში, საკონსტიტუციო სასამართლომ უნდა გამოიტანოს საკუთარი დასკვნა, რის შემდეგაც დაბრუნდება საკითხი ბუნებრივია პარლამენტში. შეიძლება ცალსახად ითქვას, რომ დღეს დასავლეთი დგას საქართველოს პრეზიდენტის გვერდით. ევროპელი ლიდერები ღიად აფიქსირებენ საკუთარ პოზიციას და ამბობენ პირდაპირ, რომ მისინი სრულ მხარდაჭერას უცხადებენ სალომე ზურაბიშვილს, ასევე აკრიტიკებენ ქართულ ოცნებას იმპიჩმენტის პროცედურების გამო. თუმცა ამ ყველაფრის მიუხედავად ხელისუფლება უკან დახევას არ აპირებს. საკონსტიტუციო სასამართლოში უკვე შეტანილია სარჩელი ქვეყნის მთავარსარდლის წინააღმდეგ. ახლა სასამართლოს 30 დღე აქვს იმისათვის, რომ გადაწყვეტილება გამოაცხადოს და ამის შემდეგ უკვე პროცესები გადმოინაცვლებს საკანონმდებლო ორგანოში. დღეს ხვეთაშორის პირველად გავიგეთ, რომ საქართველოს პრეზიდენტი არ გამორიცხავს, რომ მისი იმპიჩმენტი მოხდეს. ის ამისათვის უკვე ემზადება, როდის დაარღვევს დუმილს საქართველოს პრეზიდენტი. ამას დრო გვიჩვენებს. თუმცა ოპოზიციაში სრული კონსენსუსია იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი ქართულ ოცნებას რუსულ თამაში არ შეყვებიან.